მშვიდობის საუყურებთ დიანიუსის სპეციალურ გამოშვებას დღის მთავარ თემებს კოლეგებთან ერთად მე ირმა ბუზიაშვილი გაგაცნობთ. გორში უმოწყალოდ ნაცემი 18 წლის ბიჭის ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. პაციენტი კლინიკა გორმედის რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული, მას წუხელ გვიან ღამითვე ჩაუტარდა გადაუდებელი ოპერაცია. კლინიკის რეანიმაციული დეპარტამენტის ხელმძღვანელის განცხადებით იგეგმება პაციენტის გადაყვანა თბილისში. სპეციალიზებულ კლინიკაში შეგახსნებთ, რომ გუშინ გვიან საღამოს გორის ერთ-ერთ რესტორანში ჩხუბი მოხდა და ახალგაზრდა მამაკაცს სასტიკად გაუსწორდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 229 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო, რაც ხულიგნობას გულისხმობს. წინასწარი ინფორმაციით მუხლი გადაკვალიფიცირდება. დღეს განთენისას კლინიკაში შემოყვანილი იქნა პაციენტი 18 წლის ახალგაზრდა ტრამვული დაზიანებით. ჩატარებული კვლევებით დადასტურდა ქალატვინის მძიმე ტრამვა, არის ქალას ფუძის ხაზოვანი მოტეხილობა, სახის ცვლილების მრავლობითი მოტეხილობა, აღმოჩნდა სუბარაქნოიდული და ეპიდურული სისჩაქცევები, ტვინის დაჟეჟილობა და შეშუპება. ჩაუტარდა სათანადო ქირურგიული ჩარევა, ნეიროქირურგიულმა ჯგუფმა იმუშავა. პაციენტი რჩებოდა მართვის სუნთქვაზე, მიღწეული იქნა შედარებითი სტაბილიზაცია და შემდგომი მკურნალობის გაგრძელებისთვის გადაყვანილია დედაქალაქში კლინიკა ჯერასში. გორის ცენტრში მსუბუქი ავტომანქანა დაიწვა. შემთხვევა ცოტა ხნის წინ ჭავჭავაძის გამსირზე მოხდა. ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო ბრიგადები. მომხდარის შედეგად საბედნიეროდ არავინ დაშავებულა. ცეცხლის გაჩენის მიზეზებს შესაბამისი სამსახური დაადგეს. ცეცხლი მოიგინა, დაბლიდან ეგიდა ცეცხლი. არა, პატრონმა გამოუძახავ იმასა, პაჟაგამანი. ისიც მოვიდა მაშველი. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ შავშვების მიმდებარედ მომხდარი ავარიის შედეგად 3 ადამიანი დაშავდა. არსებული ინფორმაციით ტოიოტას მარკის ავტომობილი, რომელიც დასავლეთის მიმართულებით მოძრაობდა, გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ამოდრიალდა. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ. დაშავებულები კი სასწრაფო დახმარების ჯგუფებმა სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მეორე ნაწილით არის დაწყებული. სასწრაფო დახმარების ბრიგადის მეშვეობით შემოყვანილი ავტოსაგზაო შემთხვევის ადგილიდან 4 პაციენტი, ყველას ჩაუტარდა შესაბამისი კვლევები და დამოკმაყოფილებელი მდგომარეობით, მხოლოდ დაჟეჟილობებით და ზედაპირული ტრავმებით გაეწევნენ ბინას. ჟურნალისტების მიმართვა საერთაშორისო ორგანიზაციებს მედიის წარმომადგენლები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაწესებული შეზღუდვის მოხსნას ითხოვენ, რომელიც მათ ოკუპირებული ტერიტორიის მოსაზღვრე სოფლებში გადაადგილებას უკრძალავს. უკვე რამდენიმე თვეა მათ არ ეძლებათ საშუალება გააშუქონ კონფლიქტის ზონაში მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობა და საჭიროებები. ტრადიცია არც ამჯერად დაირღვა და საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელში შესვლის უფლება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ისევ არ მოგვცა. ლილუაშვილის უწყებაში განგვიმარტეს, რომ მავთულ ხლართებით შემოსაზღვრული ტერიტორიების სიახლოვეს გადაადგილების უფლებას ჩვენივე უსაფრთხოების მიზნით არ გვაძლევენ. ანუ მიზეზი რომ ამიხსნათ შეიძლება, როგორც ვიცი, ამ სოფელში არ არის ახლა არანაირი პრობლემა. მაგრამ მაინც უსაფრთხოებიდან გამომდინარე, არ უსაფრთხოების წარმომადგენლებს საერთოდ. ვისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე? ჩვენი უსაფრთხოებიდან, იქ მოსახლეობა არის და იმათთვის არ არის საფრთხე? ვერ გაგცემს ამაზე პასუხი. ვისი უსაფრთხოებიდან გამომდინარე ვერ შეგვიშოთ ეს რომ უთხრა? ჩვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა. მოსახლეობაზე სხვა რეაქციები აქვს, ჟურნალისტებზე სხვა რეაქციები აქვს. ალბათ. ძალოვანი უწყების ეს არგუმენტი მიუღებელია შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის დამფუძნებლის საბა წიწიკაშვილისათვის, რომელიც 2003 წლიდან ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევა. მას არაერთხელ გაუშუქებია საოკუპაციო ხაზთან არსებული ვითარება და თვლის, რომ მედიისთვის ბოლო პერიოდში დაწესებული შეზღუდვები უნდა გაუქმდეს. შემოდგომიდან ჩვენ ფაქტობრივად რეპორტაჟები გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებიდან აღარ გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა დღესდღეობით მედიაში, რომ ჟურნალისტებს არ ეძლებათ იქ შესვლის უფლება. ყოველგვარი
დასაბუთებული ახსნა-განმარტების გარეშე. თითქმის 1 წელია ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე სოფლებში ვერ შედიან სხვა მედია საშუალებების წარმომადგენლებიც. ჟურნალისტები მათი როგორც მოქალაქეების უფლებების დარღვევაზე საუბრობენ და მოუწოდებენ საერთაშორისო ორგანიზაციებს დაინტერესდნენ აღნიშნული ფაქტით. საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები აქტიურად მუშაობენ. ეს უკვე ხელისუფლებამაც დაადასტურა, რომ 2 თვეზე მეტი არის შიდა ქართლში 12-ზე მეტი სოფელში ხდება ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი და ხდება დამატებითი ტერიტორიების ოკუპაცია და საფუძვლიანი ეჭვი გვიჩნდება იმის, რომ სწორედ ამის დაფარვის მიზნით ხდება ის, რომ ჩვენ წელიწადზე მეტია უკვე არ გვეძლევა საშუალება შევიდეთ გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის მავნებლობა, მეტი არაფერი. ეს პრობლემა არ დაწყებულა გუშინ და გუშინ წინ ეს პრობლემა გრძელდება თითქმის 1 წელი არის და არ ვიცით როდის ექნება ამ ყოველივეს დასასრული. ჩვენ ჟურნალისტებს საკმაოდ დიდ დისკომფორტს გვიქმნის და საფუძვლიან ეჭვს გვიჩენს, რომ ხელისუფლება იქ გარკვეულ ინფორმაციას მალავს. უკვე რამდენიმე თვეა, რაც ჟურნალისტებს არ გვეძლევა იმის საშუალება, რომ შევიდეთ და გავაშუქოთ იმ მოსახლეობის პრობლემები, რომლებიც ცხოვრობენ საოკუპაციო ხაზთან მიმდებარე სოფლებში. იმედია, რომ ამ ფაქტით დაინტერესდება საერთაშორისო საზოგადოება და შეიძლება ის რეალობა, რომელშიც ახლა ვიმყოფებით. იმას, რომ ჟურნალისტებს საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში არ უშვებენ ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევად აფასებს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი. ალექსანდრე მერებაშვილი ამბობს, რომ ირღვევა როგორც ადგილობრივების, ასევე პრესისა და მედიის თავისუფლება. ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო დაინტერესებული იყოს იქ არსებული პრობლემების გაშუქებითა და როგორც საზოგადოების ეს საერთაშორისო თანამეგობრობისთვის მიწოდებით, სამწუხარო პრაქტიკა შეიმუშავეს ისეთი, რომ უკრძალავენ როგორც ჟურნალისტებს, ისე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს ჩავიდნენ ადგილზე და გაეცნონ პრობლემებს. ეს ერთის მხრივ არის, რა თქმა უნდა, გადაადგილების კონსტიტუციური უფლების შეზღუდვა, მეორეს მხრივ ეს არის ადგილობრივი მოსახლეობის უფლების შეზღუდვა, მათ საკუთარი პრობლემების წინაშე ისაუბრონ და მიაწოდონ საზოგადოებას ამის თაობაზე ინფორმაცია. გარდა ამისა, ეს არის აშკარა ჩარევა და უხეში ხელყოფა ჟურნალისტური საქმიანობისა და პრესის თავისუფლებისა. შესაბამისად, მაქსიმალურად უნდა უზრუნველყონ სახელმწიფო, ეს ასე თქვა თითიდან გამოწვეული მიზეზი, რომელიც ნამდვილად არ არის რეალური და არ შეესაბამება იმ უსაფრთხოების სტანდარტებს, გადადოს გვერდზე და მისცეს მედიას და არასამთავრობო ორგანიზაციებს თავისუფალი მუშაობის უფლები. მედიის მსგავსად საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფლებში გადაადგილების უფლება შეზღუდული აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სამოქალაქო აქტივისტებს. ისინი იმედოვნებენ, რომ საერთაშორისო საზოგადოების ჩარევით აღნიშნული პრობლემა მალე მოგვარდება. დახმარების გარეშე დარჩენილი მოსახლეობა სოფელ საქაშეთში ადგილობრივების ზარალის ანაზღაურებას ამდრომდე ელოდებიან. შესაბამისმა კომისიამ სტიქიით მიყენებული ზარალის დათვლა უკვე დაასრულა. განსაზღვრულია იმ თანხის ოდენობაც, რომელიც მათ დასახმარებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ საქაშეთს სტიქიის კვალი ამდრომდე ეტყობა. დაპირების მიუხედავად ადგილობრივების დახმარება გორის მერიას არ მოუხდენია, რის გამოც მოსახლეობის ნაწილმა საცხოვრებელი სახლების დაზიანებული სახურავების საკუთარი სახსრებით სახელდახელოდ შეაკეთა. გადავახარეთ კი ეს ჩემი იმითი პალატკა მქონდა დახეულია, მაგრამ ტაშტები მიდგა თუ კიდე გადაიღეთ მაღლაც რო წვიმს, ჩემ გულზე წვიმს სულად. ნახდათ ისე ვართ ეხლა ეს რაც მქონდა რაღაცა ამ კორონობასა ჩაკეტილობაში კი შემოგვეხარი, არაფრის თავი არ მაქვს, ნახდათ ეხლა ამას მე ვიყიდო და რაღაცა და დავაფარო და ისე ვქნა. სოფელში ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაშია დანაშაულებენ და აცხადებენ, რომ უამბიდობისას სახლები წყლით ევსებათ. უკვე დაუზიანდათ საცხოვრებელში არსებული ინვენტარი და ტექნიკა. მოსახლეობა ზარალის ანაზღაურებას დროულად ითხოვს. ის ხო ხედავთ ისედაც ისე ვისია როგორც იყო. ჩამოდის წყალი კი წვიმა. არა, იმის ფერი აღარ ყოფილა, როცა იყვნენ მოსულები. დაზარალებულების დასახმარებლად გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან 22,000 ლარამდე თანხა დაიხარჯება. თავზარაშვილის უწყებაში განმარტეს, რომ სტიქიის შედეგად დაზარალებულებს თანხები ეტაპობრივად ჩაერიცხებათ. საცხოვრებელ სახლებზე იყო შემოტანილი განცხადება 25 განცხადება იყო შემოტანილი. ინფრასტრუქტურის სამსახურმა შეისწავლა, კომისიამ დაადგინა ზარალის ოდენობა, ზოგს აუნაზღაურდება 200 ლარი, ზოგს 500 ლარი, ზოგს 1800 ლარი და ასე შემდეგ. სულ არის 25 როგორც მე ვთქვი, მთლიანობაში თანხა სადღაც შეადგენს 20,000-დან 22,000 ლარამდე.
გადაცემული არის უკვე ესიები საფინანსო საბიუჯეტო სამსახურში და გადარიცხვები უკვე მიმდინარეობს. ესენ მიიღებენ ამ თანხას თავის პირად ანგარიშებზე და თვითონ მოახდინენ აღნიშნული ფართების რეაბილიტაცია. შეგახსენებთ, რომ 22 მაისს ძლიერი ქარის შედეგად სოფელ საქაშეთში 30-ზე მეტი საცხოვრებელი სახლის სახურავი დაზიანდა. აღნიშნულ ოჯახებს კი დახმარება ამ დრომდე არ მიუღიათ. გორის მუნიციპალიტეტში ტურისტების მისაღებად მზადება უკვე დაიწყო. მას შემდეგ, რაც ქვეყნის საზღვრები გაიხსნება, 4 ქვეყნის მოქალაქეებს საქართველოს ყველა კუთხისა თუ ღირს შესანიშნავი ადგილის მონახულების საშუალება მიეცემათ. გაუარესებს თუ არა ეპიდ ვითარებას ქვეყნის ეკონომიკის გადასარჩენად სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება საკითხზე. მოსახლეობის ეპიდემიოლოგისა და ტურიზმის სექტორის წარმომადგენლების შეფასებები მოვისმინეთ. სავარაუდოდ ამ კვირაში ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციიდან წარმომადგენლები ჩამოგზანდებიან და დაამონტაჟებენ აქ შუშის დამცავ ბარიერს, რომელიც გამიჯნავს ოპერატორებს ვიზიტორებისგან. სავარაუდოდ შუაშიც გაიმიჯდება, იმიტომ რომ ოპერატორებს შორის უნდა იყოს 2 მეტრი დისტანცია. ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში უცხოელი ვიზიტორების მისაღებად მზადებას უკვე იწყებენ. სოფლიოში შექმნილი ეპიდვითარებიდან გამომდინარე სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით უსაფრთხოების განსაკუთრებულ ზომებს იღებენ. ქეთევან იარდალაშვილის თქმით, ისინი მალე შეძლებენ როგორც უცხოელი, ასევე ქართველი ტურისტების მიღებას. წვეთ ოპერატორებს ვიზიტორებთან. იმის გამო, რომ მათ აქვთ ხშირად კითხვები გორის რუკიდან გამომდინარე. ესა თუ ის ობიექტი აინტერესებთ ხოლმე, როგორც წესი. და ამის გამო პირდაპირ კონტაქტში შედის ოპერატორი ამ შემთხვევაში ვიზიტორთან. ეს დამცავი მინები ამიტომ კეთდება. და ბუკლეტებზე აქამდე იყო, როგორ იცით, აი თვალსაჩინოდ გვაქვს ეს ყველაფერი გამოფენილი. მაგრამ ეხლა ეს შეიცვლება, ესე აღარ იქნება. წდომა არ ექნებათ თვითონ. მოთხოვნა რაც იქნება, იმის მიხედვით ჩვენ მივაწვდით. ტურიზმის საინფორმაციო სააგენტოს ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ საზღვრების გახსნა და ტურისტების მიღება საფრთხის შემცველი ნაკლებად იქნება. რობერტ მაღლაკელიძე ამბობს, რომ მათ მსოფლიო ჯანდაცვის მიერ მიღებული რეკომენდაციების შესახებ მითითებები უკვე მიიღეს და იმ შემთხვევაში, თუ ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები და ვიზიტორები აღნიშნულ წესებს დაემორჩილებიან, კორონავირუსის გავრცელების საფრთხეც ნაკლებად იქნება. არავინ არაფრისგან არ ვართ დაცული. ამიტომ აქ ვერც მე ვერაფერს ვერ გეტყვით. ჩვენ თითეული ჩვენთაგანი თუ დავიცავთ მაქსიმალურად ყველა იმ პირობას, ყველა იმ მოთხოვნას, რასაც ჩვენ ვაკისრებს ეს რეგულაციები, მე მგონია რომ დიდი არაფერი არ იქნება საშიშროება, მაგრამ თუ ჩვენ არ დავიცავთ რეგულაციებს, ამ შემთხვევაში უკვე ფაქტიურად ნამდვილად საშიშროების წინაშე აღმოჩნდებით. კორონავირუსის პანდემიის პირობებში ტურისტებისთვის საზღვრების გახსნის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები აქვთ მოქალაქეებს. გორელების ნაწილი ფიქრობს, რომ ხელისუფლებამ ტურისტებისთვის საჰაერო და სახმელეთო გზების გახსნასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ნაადრევად მიიღო, ხოლო ნაწილი ფიქრობს, რომ აღნიშნული ქვეყნის ეკონომიკას გააძლიერებს. გასაკვირველია, რომ არსებობს ამის საკითხი. უდაოდ კი. ჯერჯერობით სიფრთხილე გმართებს. თუმცა ტურიზმი ჩვენი ცხოვრებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა, მაგრამ ვფიქრობ, რომ სიფრთხილე იქნება საჭირო. რატომ? ისინი ჩვენზე სპეციალისტები არიან და გამოცდილება აქვს. და თუ ხვდებიან იმას, რომ არ არის საფრთხე შემცველი, ასე შეიძლება შეიძლება. თქვენი გორია, შეიძლება თუ არა იყოს. მეც ვეთანხმები ჩვენს ექიმებს. რა თქმა უნდა, საფრთხე შეიძლება, რადგან შემოსვლელები უნდა შემოწმდეს, მაშინ კარანტინში უნდა ჩასვან და ისინი რა თქმა უნდა ვეღარ დაისვენებენ ჩვენ ქვეყანაში. ისე როგორც მათ უნდა და რა მგონია არ უნდა გაიცნოს. ინფექციონისტები ფიქრობენ, რომ COVID-19-ის გავრცელების საფრთხე ჯერ კიდევ არსებობს. სწორედ ამიტომ ლია კალანდაძე მიიჩნევს, რომ იმ შემთხვევაში, თუ მოსახლეობა სოციალურ დისტანციას დაიცავს, ვირუსის გავრცელების საშიშროებაც მინიმუმამდე შემცირდება. ინფექციონისტი იმასაც განმარტავს, თუ რა გზას გაევლიან ტურისტები ქვეყანაში შემოსვლას. გაფრთხილებული ესე იგი შეიარაღება. საზღვრების გახსნა თავისებურ რისკებს შეიცავს, მაგრამ რამდენადაც ვარ ინფორმირებული, სახმელეთო დეპარტამენტი საკმაოდ ინტენსიურად მუშაობს შემოდინებულ ხალხთან სწრაფი ტესტების ჩატარებაზე. თუ მძღოლები არიან, მით უმეტეს თუ შემოყავს კოლექტიურად და მძღოლ შემოყავთ, იტესტება მძღოლი, მერე ხდება თვით იზოლაციაში მოთავსება, რამდენადაც ვიცი საკარანტინო ზონაში, თუ რამე საეჭვა, მერე ხდება PCR-ით, ანუ გატესტვა.
საქართველოს ტურისტებს 1 ივლისიდან მიიღებს. 15 ივნისიდან აღდგება შიდა ტურიზმი. უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის საქართველოში შემოსვლაზე შეზღუდვები 20 მარტიდან კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესდა. და რა იყო მთავარი დღის განმავლობაში ეთერს თბილისის სტუდიას ვუთმობთ. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები 6 ივლისს დაიწყება და 25 ივლისს დასრულდება, ხოლო სამაგისტრო გამოცდები 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით ჩატარდება. საორგანიზაციო სამუშაოები მიმდინარეობს 24 საგამოცდო ცენტრში, რომელიც განთავსებულია ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, თბილისში და რეგიონებში, ეს გახლავთ ბათუმში, ხულოში, ზუგდიდსა და ოზურგეთში, ფოთში, ქუთაისში, ახალციხეში, თელავში, გორსა და რუსთავში და წელს მონაწილეობას იღებს 55,000-ზე მეტი აბიტურიენტი და სტუდენტი. სექტორში 10 გამოსაცდელზე მეტი არ დაიშვება. საგამოცდო ცენტრის შესასვლელში აუცილებელია თერმოსკრინინგი, სოციალური დისტანციის მაქსიმალური დაცვა. მითითებების შემთხვევაში ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება, სამუშაო მაგიდის წინ დამცავი ბარიერი და მაგიდებს შორის სიგანეში 2 მეტრიანი დაშორება. კონდიციონერის გათიშვა პირბადეების აუცილებლობა. ეს იმ წესების ნაწილია, რაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლმა გამოცდების ჩასატარებლად შეიმუშავეს. თუ რამოდენიმე დღით ადრე გამოცდებამდე აბიტურიენტს აქვს სიმპტომები, რაც ჩამოგისახელეთ, ომატებული ტემპერატურა 37-დან ზემოთ, აქვს ხველა, სუნთქვის გაძნელება, რა თქმა უნდა, მან უნდა მიმართოს პირველადი ჯანდაცვის, ანუ ოჯახის ექიმს და ოჯახის ექიმის რჩევით იქნება ის შემდგომ გამოკვლეული. ამას, რა თქმა უნდა, ამ აბიტურიენტებისთვის უფასოდ ყოველგვარი გადასახადის გარეშე ჩავატარებ. პანდემიის პირობებში უნდა აიკრძალოს თუ არა კონდიცირება შენობებში და გამოცდების დროს. ეს კითხვა საზოგადოებაში აქამდეც არსებობდა. ინფექციონისტ მაია ბუწაშვილის თქმით, კონდიცირებასთან დაკავშირებით კორონავირუსის დადასტურებული გადაცემის მსოფლიოში მხოლოდ ერთი შემთხვევა ჩინეთის ერთ-ერთ რესტორანში არის აღწერილი. ამიტომ ეს რისკი ძალიან დაბალია. კონდიცირების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთი მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორე მხრივ პირბადის ოფლით დასველების რისკი მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებს პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყნებში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასეთ ალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიცირების აკრძალვის შესახებ არ არსებობს. კონდიციონერების აკრძალვა და შესაბამისად მაღალი ტემპერატურა გამოიწვევს პირბადეების გამოყენების გაძნელებას. ერთის მხრივ სიცხეში უფრო მეტად გართულდება სუნთქვა პირბადით და მეორეს მხრივ პირბადის დასველების რისკი ოფლით მოიმატებს, რაც ადამიანებს გაუძნელებთ პირბადის გამოყენებას. სხვადასხვა ქვეყანაში მაღალი რეპუტაციის სამედიცინო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ ასეთ ცალსახად გაცემული რეკომენდაცია კონდიციონერების აკრძალვის შესახებ არ არის. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილის პატა იმნაძის თქმით, მთავარი დისკომფორტი აბიტურიენტებისთვის და გაგრილების სისტემის შეზღუდული მომსახურება იქნება, თუმცა გადაწყვეტილება შეიძლება გადაიხედოს. ანტიკრიზისული ბიუჯეტით ეკონომიკის ზრდა -4%-ია, ბიუჯეტის დეფიციტი კი 8.5%. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული ბიუჯეტის პრეზენტაციაზე განაცხადა. ჩვენ ვპროგნოზირებთ ეკონომიკურ ზრდას -4%-ს, საშემოსავლო ნაწილში ჩვენ გვაკლდება ბიუჯეტში 1.8 მილიარდი. ყველა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების თვალსაზრისით ბიუჯეტში შემცირდება ხარჯები დაახლოებით 600 მილიონით და ბიუჯეტის დეფიციტი აი ამ პარამეტრებით საპროგნოზო იქნება დაახლოებით 8.5%. გიორგი გახარიას განცხადებით, ანტიკრიზისულ ბიუჯეტს საერთო არაფერი აქვს პოსტკრიზისულ გეგმასთან, რომელზეც მთავრობა მუშაობს ადგილობრივ და საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და მიზნად ისახავს ეკონომიკის აღდგენას 2021-23 წლებისთვის. ანტიკრიზისული ბიუჯეტისთვის 3.4 მილიარდი ლარია გამოყოფილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ ბიუჯეტის დეტალებზე ისაუბრა. საბიუჯეტო დეფიციტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფისკალური პარამეტრი 2.5%-დან გვესდება 8.5%-მდე და ჩვენ მომავალ წლებში, რა თქმა უნდა, იმ პოსტკრიზისული გეგმის ფარგლებში აუცილებელი იქნება დეფიციტი დავაბრუნოთ იმ ნიშნულზე, რომელიც ფისკალურ სტაბილურობას უზრუნველყოფს. ის თანხა, რომელიც შემოწირულობებით მოგროვებულია ფონდში 133.5 მილიონი ლარი, ეს როგორც დამატებითი თანხა განსაზღვრულია ბიუჯეტში და პირდაპირ ბიუჯეტში გაიწერა, რომ ეს მოხდება მისი ხარჯვა მოხდება მთავრობის გადაწყვეტილებების შესაბამისად, მხოლოდ
კოვიდის საწინააღმდეგო ღონისძიებებზე ან მისგან დაზარალებულთა დახმარებებზე. გიორგი გაგაურიძემ ასევე აღნიშნა, რომ აპრილის მდგომარეობით ეკონომიკა 16%-ზე მეტით შემცირდა. პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის შედეგები ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინე მიქაბაძემ გადაცემაში ევროპის დრო შეაჯამა. მისი თქმით, ჯერჯერობით უცნობია ზუსტი რიცხვი თუ რაოდენობით შემცირდა პანდემიის დროს სამუშაო ადგილები, თუმცა ასეთი სავარაუდოდ 90,000 ადამიანია, რადგან 1200 ლარიანი უმუშევრობის კომპენსაციის მისაღებად სწორედ ამდენი ადამიანი დარეგისტრირდა. ეკატერინე მიქაბაძემ ასევე სავაჭრო ბრუნვის შემცირებაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში აპრილის თვეში კლება 27,9%-ს გაუტოლდა. მარტში ჰქონდა 22%-იანი კლება, აპრილში უკვე კლება 27,9%-ს გაუტოლდა. შემცირდა იმპორტიც, მარტის თვეში იმპორტი 12,7%-ით იყო შემცირებული, ხოლო აპრილში უკვე 38%-ს გადააჭარბა ამ შემცირებამ. ეს როგორც უკვე აღნიშნე, მოსალოდნელი იყო და ზოგადად მსოფლიოში ორნიშნა კლების ტემპები ფიქსირდება სავაჭრო ნაკადებში. საგარეო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 55%-მდე გაიზარდა. ამის შესახებ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კოვზანაძემ განაცხადა. ჩვენ გაგვეზარდა ეს მნიშვნელოვნად და მაგრამ არის ფარგლებში 60%-ს არ უნდა აღემატებოდეს კანონიდან გამომდინარე და ჩვენი ამოცანა გახლავთ, რომ შევინარჩუნოთ აი ამ ფარგლებში ეს ვარი. ფინანსთა მინისტრის თქმით, 1,5 მილიარდიანი სესხიდან 850 მილიონზე ხელი უკვე მოწერილია. წლის ბოლომდე თითქმის ყველა მთელი თანხა ჩამოვა, თუმცა ისიც მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ არაერთხელ ითქმა და დღესაც გავიმეორებთ, რომ ჩვენ რასაკვირველია ეს სესხები და ამ თანხის მობილიზება მარტივი მეტობით გავაკეთეთ, ანუ ველოდებოდით უფრო მძიმე სცენარისთვის. და თუ ეს მძიმე სცენარი არ გათამაშდა, ჩვენ ამ თანხას სრულად ამ წელიწადში არ დავხარჯავთ, ეს მოხდება ამ თანხის ნაწილის დახარჯვა 2021-ში, რათა არ მოგვიწევს იქაც ძალიან დიდი ვალების აღება. ეკონომისტ გიორგი კებულაძის შეფასებით, საგარეო ვალის ზღვარი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და მისი თქმით, არანაკლებ საყურადღებოა თუ როგორ დახარჯავს მთავრობა ამ თანხას. სოვალია სად დავხარჯავთ ამ საგარეო ვალს. სწორედ შესაძლებელია რომ ქვეყანას ჰქონდეს ვალი, მაგრამ ის კარგად აბანდებდეს, მარტივად რო ვთქვა, საკუთარ ეკონომიკაში ამ ფულს და შემდეგ ამით იწოდეს ეკონომიკურ ზრდას. ზრდა წელს იქნება სამწუხაროდ უარყოფითი. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ რა თქმა უნდა საგარეო ვალის აღება დაგჭირდება და თუმცა ცოტა უცნაურია, რომ რაღაც აი წელს არ დაგჭირდება, არ დაგჭირდება, მაგრამ მაინც ავიებს. რაღაცა ცოტა ისე შექოს, გავთ ბანკი რო გვეუბნება, რომ აი შეიძლება რომ ცოტა მეტი თანხა აიღო და რო არ გჭირდება და მაინც რაღაც დუნებს ავი. ყველამ უნდა გავითავისოთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი შედგება ჩვენს მიერ გადახდილი გადასახადებიდან და ჩვენ მთავრობას ვირჩევთ იმისთვის, რომ მან გონივრულად ხარჯოს ეს ფული. არ დახარჯოს ეკონომიკა და სოფლის მეურნეობის განვითარების არარსებულ პროგრამებში, რომელიც არანაირ უკუგებას არ იძლევა, ასევე არ დახარჯოს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ეკონომიკურ ეფექტს არ გვაძლევს. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2020 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 41.7%-ით შემცირდა და 165.5 მილიონი ამერიკულ დოლარამდე დაეცა. ფინანსთა მინისტრმა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის კლებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ეს პირდაპირ კავშირშია პანდემიასთან. პირველი კვარტალი პანდემიამდეა? პირველი კვარტალი არის პანდემიამდე? არა, პანდემია დაწყებული იყო უფრო ადრე მთელ მსოფლიოში და ზოგადად სენტიმენტები არა, წინა წლებზე უნდა დამისვენოთ. რაზეც კითხეთ, იმაზე გიპასუხებთ ერთი წუთით. ზოგადად უკვე დაწყებული იყო. თქვენიც თუ ჩვენთან ეს საბჭო, უწყებათა შორის საკოორდინაციო უკვე შეიქმნა იანვრის ბოლოს. ანუ მონოდინები არსებობდა. თქვენ თუ გონიათ, რომ მონოდინები არსებობდა საქართველოში და სხვაგან არ იცოდნენ რა ხდება, ძალიან ცდები. ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა მაჩვენებელი 8 გაიზარდა, მათ შორის 3 პაციენტი ბოჭორიშვილის კლინიკის თანამშრომელია. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კი 2-ის დაინფიცირების პირველ წყარო ბოლომდე ჯერჯერობით გაურკვეველია. ბოჭორიშვილის კლინიკა მათი პერსონალის ინფიცირების მიზეზები განმარტა, როგორც კლინიკის გამგეობის თავმჯდომარე აღნიშნავს, მათი 3 თანამშრომელი პაციენტისგან დაინფიცირდა. კოვიდთან ბრძოლა ეს არ არის მარტო დარჩი სახლში, მივცეთ თუ არა პლაქველინი, რაც თქვენ ასე ძალიან გაინტერესებდათ ხოლმე. ეს არის სხვა ცხოვრების სტილი თვითონ მეტ პერსონალისთვის.
ეს არის ცხოვრება, როდესაც შენ არც სამართალდამცავი გიდგას გვერდით, არც დაცვა, ექიმიც ხარ, ფსიქოლოგიც ხარ, დედაც ხარ და ხანდახან პატრულიც ხარ. ჩვენ მოგვიწია სამწუხაროდ არაადეკვატურ ერთ-ორ პაციენტთან ურთიერთობა, რომელსაც არაადეკვატური ქცევები ჰქონდა ფსიქიური პრობლემების გამო, ჰქონდა პერსონალთან პირადი შეხება, არ გვეკარებოდა არავინ გარკვეული რისკების გამო, არც ერთი სამართალდამცავი ორგანო სამწუხაროდ მიუხედავად ჩვენი თხოვნისა. საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული 818 შემთხვევა, მათ შორის 686 გამოჯამრთელებულია. კორონა პანდემიის გამო რისკ ჯგუფში შემავალ მოქალაქეთა შორის არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. გორში არსებული დღის ცენტრის დახურვის შემდეგ კი მისი ბენეფიციარები კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. მაშინ, როდესაც ქვეყანაში პანდემიის გამო დაწესებული რიგი შეზღუდვები მოიხსნა, საინტერესოა, რა შეიცვლება მათთვის და რა სახის მომსახურების მიღება შეძლებენ იმ პროგრამის ფარგლებში, რომლის განხორციელებაც იგეგმება. თემაზე სასაუბროდ კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის დირექტორთან ერთად ანა კოსტანაშვილი გვერდდება. დიახ, ჩვენი სტუმარი გორის კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი თინა ბრეგვაძე გვერდდება. მოგესალმებით, ქალბატონო თინა. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ საუბარი იმ დღის ცენტრზე, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ და რომელიც ამ დრომდე დაკეტილია. რა პრობლემების წინაშე დააყენა აღნიშნულმა თქვენი ბენეფიციარები და რამდენი ბენეფიციარი იმყოფება დღის ცენტრში? 2020 წლის 4 მარტიდან დაიხურა ჩვენი ორგანიზაცია ძირითადად და 85 ბენეფიციარი დარჩა მომსახურების გარეშე და ისევ ჩაიკეტნენ ოჯახებში და ეს მათთვის არის ძალიან დიდი და მოხდნენ სტრესულ მდგომარეობაში, ასე რომ გითხრათ. ეს მათი და მათი მშობლებისათვის იყო ძალიან დიდი სტრესი. ყოველ დღე არის ზარები, რომ როდის გაიხსნება, როდის მოხდება, რომ ჩვენ ცენტრში ვიაროთ, მაგრამ ჯერჯერობით ჯანმრთელობის სამინისტროდან არ გვაქვს პასუხი. გითხრეს, რომ ივლისის პირველ რიცხვიდან გაიხსნება, მაგრამ ვფიქრობთ არ იქნება ივლისის პირველ რიცხვიდან, იმიტომ რომ ეს ბავშვები არიან რისკის მატარებლები და ძალიან რთული არის ამ ეტაპზე, რომ გაიხსნას დღის ცენტრი და მოვემსახუროთ 85 ბენეფიციარს. გასაგებია, ქალბატონო თინა, ისიც რომ გითხრათ, დღის ცენტრი რა სერვისებს თავაზობს შიშემო პირებს? დღის ცენტრი ჩვენ ბენეფიციარებს თავაზობდა სხვადასხვა მომსახურებებს. მოგვყავდა დილის 10 საათზე ჩვენი ტრანსპორტით სახლებიდან 5 საათამდე იყვნენ ჩვენთან. და 5 საათის შემდეგ ვაბრუნებდით ოჯახში. მათ ჰქონდათ ორჯერადი კვება, დილის საუზმე და შუადღის სამხარი. ისინი ჩვენს ცენტრში სწავლობდნენ სხვადასხვა საგანმანათლებლო გაკვეთილებს, უტარდებოდათ ასევე სხვადასხვა ღონისძიებები, სწავლობდნენ სხვადასხვა ხელობებს და ძალიან ბევრი ჰქონდათ მომსახურება მასაჟის, ფსიქოლოგის და სხვადასხვა მომსახურებები, ასე რომ ვთქვა. გასაგებია, თქვენ თვლით, რომ კორონა პანდემიის გამო შიშემო პირები განსაკუთრებული გამოწვევების წინაშე დადგნენ. სწორედ ეს ხომ არ გახდა მიზეზი იმ ახალი პროექტის დაწყებისა. პროექტის შესახებ რომ გითხრათ, რატომ შეიქმნა და რა არის მიზანი? ეხლა დავიწყეთ ჩვენ ახალი პროექტი, რომელიც შიშემო პირთა დახმარების და მხარდაჭერა ეს არის COVID-19 დაწეული პრობლემებისთვის. ეს არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც განხორციელებელი არის კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის და შიდა ქართლში კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრი. პროექტის მიზანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე იმ პირთა დახმარება, ვისაც არ შეუძლია გადაადგილება, ვისაც შეზღუდული აქვს მობილობა, სჭირდებათ ექიმთან მისვლა და ვერ მიდიან, სჭირდებათ ასევე კონსულტაციები სახლში.
გასაგებია, როგორ უნდა ჩაერთნონ შეშემოპირები აღნიშნულ პროგრამაში? რა არის ამისათვის საჭირო და რა მომსახურების მიღება შეძლებენ ისინი? შეზღუდული შესაძლებლობა გვაქვს გამოცხადებული ცხელი ხაზი. იმ ცხელ ხაზზე უნდა დარეკონ ჩვენ ოპერატორს დაუკავშირდებიან და ოპერატორი ჩაიწერს რა მომსახურება სჭირდება მათ და ჩვენი ტაქსი ეს არის კონსულტანტთან ერთად მივა ბინაზე და დაეხმარება. დაეხმარება იმ შემთხვევაში რა სჭირდებათ მათ რა მომსახურება სჭირდებათ იმის და მიხედვით. გასაგებია, ქალბატონო თინა, აღნიშნული სერვისების მიღებას როგორ შეძლებენ ბენეფიციარები? ბინაზე თუ არის ადგილი, სადაც შეუძლიათ მოგაკითხონ? თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის პირს რაც დასჭირდება, იმის და მიხედვით მობილური ჯგუფი მოემსახურება. მაგალითად, წაიყვანს საკიდრე უნდა რაღაცა არ ახავს სახლში დამხმარე ან კონსულტანტი, წაიყვანენ ექიმთან ვიზიტი თუ დასჭირდება, თუ დასჭირდება დახმარება, მასაჟის, ასევე ექთნის დახმარება ბინაზე მოემსახურებიან, გამოიძახებენ და მოემსახურებიან ბინაზე. ისიც რომ ითხრათ, რომელ და რამდენ რეგიონს მოიცავს თქვენი პროექტი და რამდენ ხანს გაგრძელდება? ჩვენი პროექტი მოიცავს 5 თვეს და 5 თვის განმავლობაში მან ექნებათ ეს მომსახურება. და ბოლოს ცხელი ხაზის ნომერი რომ გამოაცხადოთ და კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, რატომ უნდა ჩაერთნონ აღნიშნულ პროექტში შეშემოპირები? ჩვენი ცხელი ხაზის ნომერია 591 22 55 98. ამ პროექტში იმიტომ უნდა ჩაერთონ, რომ მათ საშუალება ექნებათ ამ პროექტის საშუალებით მიიღონ უფასო მომსახურება, მივიდნენ ექიმთან და გაუწევს ექიმი მათ კონსულტაციას, თუ მათ არ შეუძლიათ მაგალითად ჩამოვიდნენ და ცხოვრობენ მაღალ სართულზე, მათ ჩვენი ექთანი და ჩვენი ფიზიოთერაპევტი მოემსახურება სახლში. თუ არა და მათ მობილურ ჯგუფში შედის ასევე კონსულტანტი და თვითონ მძღოლი დაეხმარებათ და მაღალსართულიანიდან ჩამოიყვანს. ეს არის უფასო მგზავრობა და ექნებათ საშუალება იმისა, რომ მივიდნენ პოლიკლინიკა ექნებათ და თავისი კვლევები ჩაიტარონ. ქალბატონო თინა, დაგემშვიდობებით. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს გორის კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი თინა ბრეგვაძე პასუხობდა. პანდემიით გამოწვეული იძულებითი პაუზის შემდეგ გორის დილა 1 მარტს ეროვნულ ლიგაში 27 ივნისს გამართავს. ამისთვის საფეხბურთო კლუბმა მზადება უკვე დაიწყო და დღეს თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე პირველი ვარჯიში ჩაატარეს. ფეხბურთელები შემართებით არიან და ამბობენ, რომ ჩვეულ რეჟიმში მალე ჩადგებიან. როგორც კლუბის წარმომადგენელი ვანო ხორგუაშვილი ამბობს, სპორტსმენებმა COVID-19-ზე ტესტირება გაიარეს და ყველა მათგანზე პასუხი უარყოფითია. რიგით მესამე ტურის მატჩი გორელებს სამტრედიასთან 27 ივნისს 21 საათზე შინ უწევთ. მატჩი მაყურებლის გარეშე გაიმართება. დასასრულს მიუახლოვდა ეს დაავადება კორონავირუსის. ჩვენ შესაბამისად რა თქმა უნდა განვაახლეთ ვარჯიშები, 10 დღეა უკვე ინდივიდუალურ ვარჯიშებზე გადავედით. რა თქმა უნდა დაქვემდებარებაში, რასაც გვაძლევენ რეკომენდაციებს, იქიდან გამომდინარე ვარჯიშებდით ფეხბურთელებს. უკვე რამოდენიმე დღეა რომ გუნდი შევკრიბეთ უკვე ერთიანი ბირთვით და ერთიანი ბირთვი ვარჯიშობს უკვე და მემზადებით, იმიტომ რომ 25 ივნისის უკვე გამოცხადა ჩემპიონატის განახლება და შესაბამისად ჩვენს ყველანაირ რეაგირებას და ვარჯიშებს გავდივართ იმისათვის რომ მზადყოფნაში შევხვდეთ განახლებულ ჩემპიონატს და რა ვიცი, ყველაფერი მე ვფიქრობ რომ ნორმების ფარგლებში მიმდინარეობს და თავარი საისო მზადყოფნაში შევხვდეთ განახლებულ ჩემპიონატს. დიახ, 27-ში იწყება, როგორც ვიცით, ჩემპიონატი. კვლავ განახლდება ეროვნული ლიგა და იმედია შედეგიანი მატჩები გველის წინ გორის დილისთვის. ყველა ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გაცემული ყველა რეკომენდაცია ჩვენი გუნდის მხრიდან 100% და გათვალისწინებული იყო. ყველანაირი პირობა იყო იმისთვის, რომ თავი უსაფრთხოდ გვეცნო და ჩვენი საქმე გვეკეთებინა. 2 დღის უკან გავიარეთ ტესტირებები. ყველასთვის სასიხარულო ამბავი გვაქვს დღეს, რომ არავინ არ არის დაავადებული. ეხლა ჩვენ ვაპირებთ ორკვირიან 14-16 დღე გადასვლას შეკრება
კარანტინის სახით. როგორც ესეთ ცნობილია 25-ში ვიწყებთ ჩემპიონატს და განახლდება ისევ ცენტრალურ სტადიონზე, მაგრამ როგორც ნათქვამი, ესე იგი უმაყურებლად, თავიდან დავიწყებთ უმაყურებლად. ვარიანის მეურნეობასა და შინდის ეგრეთ წოდებულ ნახალოვკის უბანში სასმელი წყლის სისტემის მოწყობა მიმდინარეობს. გორის მერიის მიერ გავრცელებული ინფორმაციაში ნათქვამია, რომ პროექტების ჯამური ღირებულება 708,708 ლარს შეადგენს. ვარიანის მეურნეობაში პროექტის მიხედვით რეაბილიტაცია ჩაუტარდება ჭაბურღილს, მოეწყობა საქლორატო, სადაწნეო კოშკი და მაგისტრალი, რომელიც დააკავშირებს ჭაბურღილს რეზერვუართან და რეზერვუარს კი არსებულ ქსელთან. შინდის ეგრეთ წოდებულ ნახალოვკის უბანში, სადაც ასევე 120-მდე ოჯახი ცხოვრობს, პროექტი ითვალისწინებს როგორც ჭაბურღილის, საქლორატოს, წყალსადაწნეო კოშკისა და სანიტარული ზონის მოწყობას, ასევე ინდივიდუალური მრიცხველები დამონტაჟდება. სამუშაოების დასრულების შემდეგ სასმელი წყლის პრობლემა აღნიშნულ სოფლებში მცხოვრებ 240-მდე ოჯახს აღარ შეაწუხებს. მონტაჟდება ვარიანის მეურნეობაში 2 50-ტონიანი რეზერვუარი, რომელიც დაერთება არსებულ ქსელზე, ხოლო შინდისის ამ ნახალოვკის უბანში 2-25-ტონიანი რეზერვუარი დადგება, ასევე ჭაბურღილი კეთდება საქლორატო და მოსახლეობა მიიღებს კარგ სასმელი წყალს. გამოიყო 700,000-მდე ლარი. ძალიან გვიხარია, რომ ეს სამუშაოები მიმდინარეობს, რადგან წყალი მასიურად არ ქონდა და ახლა ეს სამუშაოები რო დამთავრდება 24 საათი გვექნება ჩვენ უბანში წყალი და ამით 120 ოჯახი მაინც კმაყოფილი დარჩება ამ წყლის მომსახურებით. ასეთი გახდათ დღის განმავლობაში განვითარებული მთავარი თემები. შეხვდებით ერთმანეთს ხვალ 19 საათზე. მადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.